იმედის დღე პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემის ამ ნაწილში სამედიცინო თემებით ვაგრძელებთ გადაცემას ჩვენს ეთერში და არა მარტო ჩვენს ეთერში სულ უფრო და უფრო ხშირად საუბრობთ კორონავირუსის იმ გრძელვადიან სიმპტომებზე იმ ჩივილებზე რომელიც როგორც მსოფლიო გამოცდილება აჩვენებს ძალიან ბევრ კოვიდ გადატანილ პაციენტში აღინიშნება და გამოიხატება მკვეთრად ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია არა ვთქვათ ვირუსის მიმდინარეობისას შესაბამისი ვთქვათ დახმარების მიღება როგორც ჩვენი ფიზიკური ჯანმრთელობისთვის ასევე ფსიქიკური ჯანმრთელობისთვის არამედ მას შემდეგ უკვე რაც პაციენტი გადაიტანს და დაამარცხებს ვირუსი იმიტომ რომ როგორც ადამიანები ყოფიან სოფლიო სხვადასხვა წერტილში მართლაც საკმაოდ მძიმეა ის შედეგები და ის კვალი რომელსაც ტოვებს ვირუსი კოვიდ გადატანილ პაციენტებში თუმცა ეს კიდევ ჯერ მაინც ბუნდოვანია ეს თემა მაინც სწავლობენ ამას მედიკოსები და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამიერიდან თბილისში ბათუმსა და ქუთაისში გაიხსნება კოვიდის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრი და ერთ-ერთი ასეთი გაიხსნა კავკასიის მედიცინის ცენტრში, საიდანაც ახლა ჩვენი ჟურნალისტი ნუცა მამულაშვილი გვერთვება პირდაპირ ეთერში და სწორედ მას ვუთმობთ ეთერს. ნუცა გისმენთ. მოგესალმებით. დიახ, თუ რა კვალს ტოვებს ჩვენს ჯანმრთელობაზე კორონავირუსი, ამის შესახებ ბევრი არაფერი ვიცით, თუმცა მუდმივად ქვეყნდება ხოლმე სხვადასხვა სამედიცინო კვლევები ამ თემასთან დაკავშირებით და ჩვენ ხშირად გვესმის ადამიანებისგან, რომ კორონავირუსის გადატანის შემდგომ აღინიშნება სხვადასხვა სახის ჩივილები, გართულებები, რომლებიც ხშირად თვეების განმავლობაში კი გრძელდება ხოლმე სამედიცინო პრაქტიკიდან. გამომდინარე კი უკვე დავინახეთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია დროულად მართვა აი ამ გართულებების პოსტკოვიდური სიმპტომები. სწორედ ამ ნით ევექსი ჰოსპიტლების ბაზაზე ამოქმედდება კოვიდის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრები და ერთ-ერთი პირველი რომელიც აი ამ ფუნქციას შეითავსებს გახლავთ კავკასიის მედიცინის ცენტრი სადაც დღეიდან უკვე პაციენტებს შეუძლიათ რომ მოვიდნენ გაიკონტროლონ თავიანთი ჯანმრთელობა და ჩაიტარონ საჭირო გამოკვლევები რომლებიც რა თქმა უნდა შეესაბამება უახლეს საერთაშორისო გაიდლაინებს ამ თემასთან დაკავშირებით უფრო ვრცლად და დეტალურად ახლა გაგვესაუბრება ევექსი ჰოსპიტლების დირექტორის მოადგილე ეკა ქავთარაძე ქალბატონო ეკა მოგესალმებით რომ გვითხრათ რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი ცენტრების არსებობა დღესდღეობით საქართველოში და ასევე უფრო დეტალურად რომ ავუხსნათ მაყურებელს რა მომსახურების მიღების შესაძლებლობა ექნება ამ სივრცეში უკვე კოვიდ გადატანილ პაციენტებს. დიახ, ნუცა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, დღეს უკვე კავკასიის მედიცინის ცენტრის ბაზაზე ჩვენ გავხსენით კოვიდის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრი. მოსახლეობის თითქმის 70% რაღაც ჩივილი აწუხებს და ამ ჩივილებით ხშირად მათ უწევთ ხოლმე რაღაც არა ორგანიზებულად ექიმებთან მიმართვა. ეს ცენტრი საშუალებას აძლევს, რომ გაიკონტროლონ მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა პოსტკოვიდურ პირობებში. ყველაზე საამაყო რაც არის ჩვენთვის, ჩვენმა ექიმებმა გაიარეს გადამზადება ამერიკის და ჰოლანდიის ექიმების მიერ და ჩვენი პროტოკოლები შესატყვისობაშია პოსტკოვიდური მდგომარეობის მართვის ევროპისა და ამერიკის პროტოკოლებთან, რაც ასევე ძალიან საყურადღებოა. მინდა ხაზი გავუსვა, რომ უახლოესი ერთი თვის მანძილზე ბავშვებისთვის ამოქმედდება ესეთი კოვიდ ცენტრი იაშვილის და ციციშვილის ბაზაზე და ასევე ჩაერთვება ამ პროცესში ჩვენი ბოკერიას ჰოსპიტალი, რომელმაც თავი გამოიჩინა არაერთხელ კოვიდ პაციენტების მართვის პროცესში. ბატონიკა, როგორც ვიცი, ქართველი ექიმები უკვე საზღვარგარეთიდანაც იყვნენ, ხო, ამ გადამზადების პროცესში ჩართულები ჯონს ჰოპკინსის უნივერსიტეტის ექიმები მათ შორის და ასევე რომ გვითხრათ, ანუ უფასოდ იქნება თერაპევტის მომსახურება, ხო? კი, ზუსტად იმიტომ, რომ ჩვენ ამ პროექტის ჩვენი მიზანი არის ასევე სოციალური პასუხისმგებლობა, ყველა პაციენტისთვის იქნება თერაპევტის ან ოჯახის ექიმის კონსულტაცია უფასო, პირველი 1000 ადამიანისთვის ატისხეულების ტესტი იქნება უფასო და არ შემიძლია არავღნიშნო პოსტკოვიდურ პერიოდში უკვე დავიწყეთ ფსიქოლოგიური ვებინარების უფასოდ ორგანიზება. ეს პროცესი გაგრძელდება მანამ სანამ ამის საჭიროება იქნება ქვეყანაში და ადგილზე არის ასევე გადამზადებული ფსიქოლოგი, რომელი ადამიანიც უკვე ინდივიდუალურ სიანსების საჭიროების შემთხვევაში ჩაერთვება ჩვენი მოსახლეობისთვის. ამიტომ ეს არის ცენტრი, სადაც პაციენტ შეიძლება მიიღოს სრული დიაგნოსტიკა, სრული ამბულატორიული, სტაციონარული ან ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია ან ფიზიკური რეაბილიტაცია. ბალნეოლოგიურ კურორტებს ეს კი შეუძლიათ მანერ რომ რეაბილიტაცია ბატონო ვისაც საჭიროება ამისი ექნება ჩვენ თავაზობთ ერთკვირიან და ორკვირიან პაკეტებს ბალნეოლოგიურ კურორტებზე სადაც ასევე არის ზუსტად ის სერვისები თავმოყრილი რომელიც პოსტკოვიდურ პირობებში არის მნიშვნელოვანი ძალიან დიდი მადლობა მე წარმატებებს გისურვებთ და მაყურებელს შევახსენებ რომ მაისის ბოლომდე კიდევ უფრო მეტი ადამიანი შეძლებს ამ მომსახურების მიღებას გაიზრდება გეოგრაფიული ხელმისაწვდომობაც და მსგავსი კოვიდის შემდგომი ჯანმრთელობის ცენტრები გაიხსნება როგორც თბილისში ასევე ბათუმის
პლატფორმისა და ქუთაისის სამედიცინო დაწესებულებების ბაზაზე და აქვე აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ქრონიკული კოვიდი უკვე ასეთი ტერმინიც დამკვიდრდა დღესდღეობით სამედიცინო პრაქტიკაში და გართულებები ხშირად თავს იჩენს ხოლმე ვირუსის გადატანის შემდგომ რისკ ჯგუფებში. ეს გართულებები არის უფრო მეტად ხშირი, ვისაც აქვს ქრონიკული დაავადებები, თუმცა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია გვაძლევს რეკომენდაციას, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ჩივილები არ აღგვენიშნება, აუცილებლად გადავიკონტროლოთ ჯანმრთელობა და ჩავიტაროთ საჭირო გამოკვლევები. ძალიან დიდი მადლობა, ნუცა მამულაშვილი საუბრობდა. ჩვენ კი ამ თემას უბრუნდებით ახლა უკვე სტუმრებთან ერთად, რომლებიც შემოგვერთდნენ სტუდიაში. ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს ქალბატონი მარიკა თოიძე, რომელიც გახლავთ კავკასიის მედიცინის ცენტრის დიაგნოსტიკური მიმართულების ხელმძღვანელი პროფესორი. მოგესალმებით ქალბატონო მარიკა. და ასევე სოფიო ყიფშიძეა ჩვენთან ერთად, კავკასიის მედიცინის ცენტრის პულმონოლოგ ალერგოლოგი. მოგესალმებით ორივე. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა მართლაც, იმიტომ რომ მთელი ყურადღება მიმართულია მაინც სოფიოშიც და ჩვენთანაც ვირუსის პერიოდში ადამიანის მკურნალობაზე თუ როგორი რეაგირება უნდა მოყვეს და ასე შემდეგ, მაგრამ თქვათ ნაკლები ყურადღება ეთმობა იმას, რასაც ქვია უკვე პოსტრეაბილიტაცია და როგორც გამოიკვეთა მსოფლიოში, ჭირდებათ კოვიდ გადატანილ პაციენტებს საკმაოდ დიდი მხარდაჭერა, სადაც გამოკვეთილია ესეთი გრძელვადიანი ჩივილები. რა მოიტანა ჩვენთან, ჩვენს რეალობაში ეს საჭიროება? ხშირია ასეთი გართულებები პაციენტებში? დიახ, სამწუხაროდ ხშირია, იმიტომ რომ კოვიდ გადატანილთა 70% რაღაცა გარკვეული ცვლილებები არის გამოხატული, რომელთაგანაც 50% ხელშესახები მიზეზები არის ხოლმე რაღაცა გარკვეული ფიზიოლოგიური პროცესები და ცვლილებები, რომელიც დატოვა კოვიდმა. აქვე საყურადღებოა, რომ მათაც, ვინც კოვიდი გადაიტანეს მსუბუქად და უმეტესობამ ასე გადაიტანა საბედნიეროდ, მაინც ამ პაციენტებშიც ხვდება აი ეს პოსტკოვიდური სინდრომი, ეგრეთ წოდებული, და პოსტკოვიდური ცვლილებები. სწორედ ეს იყო მიზეზი, რომ ჩვენ დავგეგმეთ და გავაკეთეთ აი ეს კავკასიის მედიცინის ცენტრშიც და როგორც იყო თქვენს გადაცემაში მოხსენიებული ჩვენი ქსელი სხვადასხვა ჰოსპიტალშიც, აი ეს პოსტკოვიდური ჯანმრთელობის ცენტრი, სადაც ექიმები არიან შესაბამისად გადამზადებული იმ პროტოკოლების მიხედვით, რომელიც არის დღეს რეკომენდებული და ზუსტად ემსახურება იმის გამოვლენას, თუ რა დააზიანა კოვიდმა და რა ცვლილებები არის. ზოგჯერ ადამიანებს არ აქვთ გამოხატული კონკრეტული სიმპტომატიკა და ეს არის მხოლოდ ადვილად დაღლა, რაღაც დეპრესიულ ხასიათზე ყოფნა და ამას შეიძლება კონდეს გარკვეული სამედიცინო, ასე ვთქვათ, ცვლილებები საფუძვლად ედოს და აი ამის გამოვლენას ემსახურება. აი ძირითადად ეს ცვლილებები, ანუ საკმაოდ მაღალია ხო ციფრი, ანუ რეალურად თქვენ როგორც თქვით 70%-ში კოვიდ გადატანილი პაციენტებისა მაინც აღინიშნება გარკვეული ცვლილებები. აი ძირითადი ნაწილი ამ ცვლილებების უფრო რას უკავშირდება? ძირითადად ცვლილებები უკავშირდება ეგრეთ წოდებულ მიკროცირკულაციას, გულში ზარხვთა დაავადებების მქონე პაციენტები, ვისაც მანამდე აღენიშნებოდა, ისინი არიან რისკის ჯგუფი. დიაბეტი არის, ჰიპერქოლესტეროლემია და ჩვეულებრივ ქრონიკული დაავადებების მქონე პაციენტები, რა თქმა უნდა, არის რისკის ჯგუფში, ვისაც უვითარდება ესა თუ ის ცვლილება. და საყურადღებოა, რომ თუნდაც კოვიდამდე ეს დაავადებები ყოფილიყო კომპენსირებული, მაინც აი ამ კოვიდის შემდეგ საჭიროა ხოლმე დოზის ცვლილება, რაღაცა გარკვეული მედიკამენტის მორგება, ზოგჯერ მედიკამენტის ცვლილება. და სწორედ აი ეს პროტოკოლები და ის პაკეტური შეთავაზებები, რომელიც ჩვენ გვაქვს შემუშავებული, აი ემსახურება ამას, რომ გამოვლინდეს აი ეს ცვლილებები და რაც შეიძლება დროულად მოხდეს, დაბრუნება აი იმ ნორმასთან და იმ კოვიდამდელ პერიოდთან, რაც პაციენტს ქონდა მანამდე, და აი ამას ემსახურება ეს ყველაფერი. დიახ, ქალბატონ სოფიო, თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ თქვენი სამედიცინო პროფილიდან გამომდინარე, რას ეტყვით პაციენტებს, თუნდაც მათ, ვინც უკვე გადაიტანა კოვიდი ან იმ ნაწილს, რომელსაც ეს ბჭყალებში, ასე ვთქვათ, ბედნიერება არ ქონია, მაგრამ ყველა მაინც აი ყველა გაერთიანებული ამ რაღაცა შიშის გარშემო, ზოგს რეინფიცირების ეშინია, ზოგს კი პირველად შეხვედრეს. აი ეს შიშის ძალიან ზუსტად თქვია, კაი, ცირ არის საინტერესო, ხა თქვენ საუბრობდით აი 70%-ზე, ხო, და ცვლილებებისადაც დასტურდება. ერთი ნაწილი ხალხის ხუამბობს, რომ არასდროს ასე ცუდად არ ყოფილვარ, როგორც კოვიდის შემდეგ რა არ გადამიტანია. მეორე ხალხი პასუხობს, რომ ნაწილი მეორე ხალხისა, რომ ეს არის ფსიქოლოგიური ფონი და ეს შიში და არაფერი ისეთი არ არის. და აი ცვლილებებით კლინიკურად უკვე მართლა დასტურდება, რომ სხვანაირ დაავადებასთან და ვირუსთან გვაქვს საქმე. მითების და რეალობის განცალკევება ეს აუცილებელია და ჩემი პროფილითაც
ფიქრობ, რომ აუცილებელია თუნდაც არ კონდეს გამოხატული ჩივილი და გადაიტანა ადამიანმა COVID ინფექცია, მსუბუქი ფორმა იყო ეს საშუალო თუ მძიმე ფორმა, მაინც მოხდეს გაკონტროლება, რამდენად რეალურად არ დატოვა დაზიანებები სასუნთქი სისტემის, თუ მას ნამდვილად გონია, რომ არა აქვს დაზიანებული სასუნთქი სისტემა. ამიტომ რეალობის და ვთქვათ, მითების გამოჩენისთვის ყველაზე კარგი საშუალება არის ის, რომ ჩვენ რეალურად დავწმუნდეთ რეალური კვლევებით, ექიმთან ვიზიტით, რომ ეს მართლა ასეა, თუ გვაქვს რაიმე ჩარევისთვის საჭიროებები. ძალიან დიდი მადლობა, მეგონი მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანებს ჰქონდეთ წვდომა და თუნდაც ინფორმაცია ჰქონდეთ აი ახლა ჩვენი გადაცემის მეშვეობით, რომ ასეთი ცენტრები თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში იარსებებს, რომელიც გულისხმობს არა მარტო ვირუსის პერიოდში ის 2-3 კვირა, ვთქვათ, მართვას პაციენტის, არამედ შემდგომ უკვე მართვას თქვენი ჯანმრთელობის, როგორც ფიზიკური, ისე ფსიქიკური ჯანმრთელობის. ჩვენ ყავდა სტუმრები ამ თემასთან დაკავშირებით კავკასიის მედიცინის ცენტრიდან. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.